ობიექტური. Სასამართლომ თუ წინასწარ გამოხატა თავის დამოკიდებულება, თანაც იურიდიული და სამართლებრივი ამ საკითხისადმი, ხომ არ არის გამორიცხული, რომ ეს იმპიჩმენტი, რომელიც პოლიტიკური აქტია, დადასტურდეს შემდგომ და წამოვიდეს სასამართლოში და მოხდეს იმავე სასამართლოს ხელში და იმ სასამართლოს, რომელსაც წინასწარ აქვს უკვე გამოხატული თავისი აზრი და არა თუ გამოხატული, არამედ ამავე დროს ძალიან ისე დადასტურებული, რა თქმა უნდა, იგი შებოჭილი იქნება და ეს ეწინააღმდეგება. ამიტომ მე ეწინააღმდეგება იმპიჩმენტის და მართლმსაჯულების პრინციპებს. მაგრამ ის, რაც ეხლა ხდება ამ ცვლილებებში, ის ცოტა არ იყოს უკვე მოულოდნელი გაგრძელება იყო მოვლენებისა. წინა დასკვნას იძლეოდა წინასწარ უზენაესი სასამართლო დანაშაულის საკითხებში, ხოლო საკონსტიტუციო სასამართლო კონსტიტუციური დარღვევების საკითხებში. ვიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ ეს ეწინააღმდეგებოდა როგორც მართლმსაჯულების, ასევე იმპიჩმენტის ბუნების და იმის პრინციპებს, მაინც არსებობდა რაღაც სისტემა, რაღაც ლოგიკა არსებობდა, რომ დანაშაულის საკითხებს განეხილავს შესატყვისი სასამართლო და კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, დარღვევის და ისე. ეხლა მაგალითად დანაშაულის საკითხზე დასკვნას იძლევა კონსტიტუციური სასამართლო. ეს რას ნიშნავს, იცით? ეს ნიშნავს იმას, რომ ლარინგოლოგიური დახმარება მჭირდებოდეს, გინეკოლოგთან წავიდე, ასე ვთქვათ, წინასწარი რჩევისათვის. დაახლოებით ამას. საჭირო, ძალიან საინტერესოა. ეს არის აბსოლუტურად, ეს რატომ ვამბობ, იცით? ეს ლაპარაკობს იმაზე, რომ სხვა მრავალ საყვედურთა შორის, რომელიც წარმოიშობა ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, ერთ-ერთი არის პროფესიონალიზმისა და სამართლებრივი, ასე ვთქვათ, აზროვნებისა და იმის დონე. რატომ უნდა მომხდარიყო ეს? ჩვენთვის გაუგებარია, ეს ხომ მარტივია. ვიმეორებ, ჩვენ დღევანდელი ცვლილებები შეგვიძლია განვიხილოთ, რამდენად გამართლებულია ზნეობრივად, და რა თქმა უნდა გაუმართლებელია, იმიტომ რომ იგი გათვლილი არის, ასე ვთქვათ, ვიღაცის ინტერესზე, რაღაც კერძო ინტერესზე, პიროვნულ ინტერესზე, პოლიტიკურად, იმიტომ რომ ნაცვლად იმისა, რომ მოხსნას პრობლემები, იგი ქმნის პრობლემებს, გარდუალ პრობლემებს ქმნის, აი ეს ჰერმოფროდიტის, ასე ვთქვათ, მსგავსი რაღაცა წარმონაქმნი, სადაც პრეზიდენტი ძლიერია და თითქოს პრემიერის და ამ დროს პარლამენტი ძველებურად, არა, პარლამენტი არ არის ძლიერი, პარლამენტი ძველებურად არის, ასე ვთქვათ, ძალიან დაკნინებული და დამცირებული და არაფრის მაქნისი, და ბოლოს არის წმინდა პროფესიული და იურიდიული სამართლებრივი საკითხები, რომელსაც განეკუთვნება, რაც მე მოგახსენეთ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ის ჩემთვის მიუღებელია. ხაჭი, ძალიან საინტერესოა, რატომღაც არ გახსენებია, მაგრამ ის ცვლილებები, რომელიც 2004 წლის თებერვალში იქნა მიღებული, თავის დროზე ედუარდ შევარდნაძის პერიოდში მომზადდა პროექტი, თქვენ ალბათ გემახსოვრებათ კარგად, და ისინი, ვინც შემდეგ მიიღო, საკმაოდ აკრიტიკებდნენ და არ მოსწონდა და ამბობდნენ, რომ ეს რაღაცა საშინელება ხდება, რომ შემდეგ ყველაფერი მოხდა. სხვაჭის მაშინაც შევარდნაძე უკვე მეორე ვადით იყო არჩეული და თავისთვის არაკეთებდა ამ რაღაცა, იყო იქ როგორც ჩანს ჩაფიქრებული. ეხლაც დაახლოებით მიხეილ სააკაშვილი მეორე ვადით, ცვლილებები, რომელსაც ოპოზიცია აკრიტიკებს, მაგრამ უცებ რაღაცა რომ შეიცვალოს, ძალიან საინტერესოა, ასე ვთქვათ, თავად როგორ მოირგებენ იმ ძლიერ პრემიერის რამ ოღონდ რეკლამის შემდეგ უკვე ამ თემაზე რეკლამა ჩვენს ეთერში. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენ, მე თამარ ჩიქოვანი ვარ, მინდია უგრეხელიძეა ჩემი სტუმარი. ბადმინდია, ანუ სამართლებრივიდან თქვენ კი ბრძანით, რომ პოლიტიკური პარტიები უფრო სხვანაირად, ასე ვთქვათ, განიხილავენ და სხვანაირი შეფასებები ისმის, მაგრამ დონე გაიზარდა, იმიტომ რომ თქვენ თავად ბრძანეთ, რომ თქვათ, ერთია მორალური იმ ცვლილებების მხარე და მეორეა პროფესიული, რომელიც საკმაოდ დაბალია. სამართლებრივი აზროვნების დონე საქართველოში ბოლო 20 წლის განმავლობაში ვერ შეიცვალა? იცით რა, ძალიანაც რომ მოინდომო, როცა ამდენი იწერება, ამდენი ქვეყნდება, ამდენი ხალხი უცხოეთში დადის, სწავლობს, ყურმოკრულის დონეზე, რა თქმა უნდა, იგი თანდათან უფრო მატულობს. მე ახლა ამასინად შემყოფილი სტუდენტების რამდენიმე ნაშრომიც ვნახე, ვთქვათ, აგერ ირაკლი გოგახიძის ნაშრომი, ვთქვათ, პოლიტიკური ორგანიზაციების სამართალზე, ასე შემდეგ. ბევრს უსმენ, ბევრი ადვოკატია მშვენიერი, ბევრი მოსამართლეა კარგი, პროფესიულად უბრალოდ ახლა გამგონე თუ იქნები, ეს სხვა საქმეა და იზრდება ეს დონე, ძალა ეს გარდუალია, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არის
ძალიან მცირე ნაწილი იმ შესაძლებლობისა, რომელიც ქართველებს გააჩნიათ. Მაინც სამართალში კლასიკაზე უნდა გაიზარდოს ხალხი, ხურმოკრული ამბებით არ შეიძლება იქ. ვიღაცა შემთხვევით წამოტივტივებული ხალხი მარტო ჩვენთან კი არა, უცხოეთშიც არის და ახლა მათ შემხედვარე, როგორც სწორად ბრძანა თქვენმა პრეზიდენტმა ჩემოდნო, თუ ჩვენმა პრეზიდენტმა, ესე იგი ის არ არის მაინდამაინც აუცილებელი, რომ ვიღაცას შესიძინებდა თვალებში. საქართველოში ბევრი ძალიან კარგი იურისტია, კარგად მოაზროვნე, კარგად გაწვრთნილი და ყველაფერი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მთელი ტრაგედია არის ის, რომ ეს ზოგჯერ ძალიან კარგად გაწვრთნილი იურისტები ძალიან გამგონენი არიან, ძალიან მორჩილნი არიან არა კანონისა, არამედ ძლიერთა ამა ქვეყნისა. ეს არის ტრაგედია. ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, რომელიც საქართველოს დაუბავს. თუ დღეს ეს გაგრძელდა ისე, როგორც ასე ვთქვათ, უჩანს პირი, არაფერს იკეთეს ეს ჩვენ არ გვიქადის. ამან შეიძლება ძალიან სავალალო შედეგებამდე მიგვიყვანოს. იცით რა, თქვენ რო ახსენეთ ახლა შევარდნაძე. შევარდნაძე შეიძლება არც კი გაიზიარებდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეთათბირებოდა ხალხს და ძალიან დიდ დროს და ადგილს უთმობდა იმას, რომ მოესმინა ეს შეხედულები. მე როგორც ჩანს, ის წვეთდა რამდენად რეალისტურია, რამდენად ამ ეტაპზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ის, რომ არ დაეთათბირო ხალხს წინასწარ და მეორე უკვე შენს მიერ გამზადებულ რაღაც ამბებზე, ასე ვთქვათ, გამორბენით ალაბარაკო, ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. მით უმეტეს თუ ნამეტანი გამგონე ხალხი აღმოჩნდება შენს ირგვლივ. ბადმინდია, სხვა ჩერს ისევ იმ გამოსვლებს გავიხსენებ, ეს იქნება 2007 წელი 2009 წელის მასობრივი გამოსვლები რო იყო, იქ იყო ერთ-ერთი ძირითადი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, რომ აი უსამართლობა ქვეყანაში, უსამართლობა და იყო დევიზიც, რომ no justice no peace. სასამართლო სისტემა, რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში მე განუწყვეტლივ მესმის, რომ რეფორმები ტარდება, რომ ცვლილებები, მეტი დამოუკიდებლობა, მეტი პროფესიონალიზმი და მაგრამ ყველაზე უფრო დაბალი ნდობა სამწუხაროდ არის ამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ინსტიტუტის მიმართ. რა პრობლემაა სასამართლოს, რატომ არაფერი არ ეშველა? ამდენი თან უამრავი დახმარებაც არის უცხოეთიდან, ხომ? ეს არ არის, რომ ველოსიპედს იგონებენ ადგილზე. რატომ არის პრობლემა სასამართლოს ისევ საქართველოს? არა, რა დახმარებაა? ამაში მე მგონი ცოდავენ სხვებიც. მე არ მინდა ახლა დავასახელო ზუსტად, მაგრამ ამას წინათ ჩამოვარდა ლაპარაკი ერთ ჩემს უცხოელ კოლეგასთან, რომელიც პასუხისგებელია საქართველოში მთელ რიგ პროექტებზე, რომ აი ამ დობასთან დაკავშირებით. და მან გაიმეორა ის ციფრი მითიური სრულიად, რომელსაც ასახელებენ, რომ რაღაც ლამის 70% აღწევს დობა სასამართლოების მიმართ. როდესაც მე ჩემი საფუძვლიანი ეჭვი გამოხატე ამის გამო, აღმოჩნდა, რომ თვითონ მე მონაწილეობდნენ თურმე ამ მითიური, ასე ვთქვათ, ციფრის გამოყვანა. ასე რომ აქ უნდა გითხრათ, რომ რაღაც დივერსიული მიდგომებიც გვაქვს ჩვენ, არამარტო ჩვენი მხრიდან, არამედ გარეშეთაც ხოლმე. ეხლა მაგ თემაზე თუ დავა შეიძლება, რომ არ არის ნდობა, მე მეჩვენება, რომ ზოგჯერ იმაზე მეტიც კი ნდობლობა, ვიდრე ამას იმსახურებენ. იმიტომ რომ შესანიშნავი მოსამართლე გვყავს ბევრი და ყველაფერი, მაგრამ როგორ აეწყობა სხვა ამბავი. მაგრამ ხალხში მე რაც გავიკითხე, არის ძალიან საინტერესო ის. აი მაგალითად ერთ-ერთი მოსაზრება, რომელიც შედარებით ზომიერი ადამიანიდან წარმოსდგა. მოსაზრება არის ასეთი, რომ საჯარო სამართლის დარგებში, როგორც არის ადმინისტრაციული და სისხლის სამართალი, მოსამართლეებსო აბსოლუტურად არავითარი პრობლემა არ აქვთ. მათ იციან, რომ უნდა გადაწყვიტონ აუცილებლად საჯარო ხელისუფლების სასარგებლოდ. მათი პრობლემა იწყება სამოქალაქო დარგშიო, სადაც ყოველთვის არიციან წინასწარ რა აჯობებს რო გადაწყვიტონ. მაგრამ აქაც არსებობენ ცალკეული თანამდებობის პირები, ცალკეული წარმომადგენლები, ზოგი ოჯახისა, ზოგი უშუალო წრისა, ზოგი კლანისა, ზოგი მაფიური წარმოშობისა, რომლებიც თურმე ამას შესანიშნავად მოაწესრიგებენ და ამიტომ მოსამართლეთა პრობლემა, როგორც ეს ადამიანი ირწმუნება, ის კი არ არის, რომ ასე ვთქვათ, სამართლებრივი დასაბუთება მოუძებნოს, რამენაირად გაიგოს, როგორ აჯობებს, რომ გადაწყდეს ეს საკითხი. აი ასეთი ვითარება არის. მე მიჭირს ახლა თუ არ გამოიკვლია სოციოლოგიურად ან რამე, მაგრამ თავისთავად ეს ლაპარაკები არის. დაუშვათ ახლა, რომ ეს ასეა. არ გამიკვირდება. რატომ არ გამიკვირდება, იცით? ის რეფორმა, რომელიც მაშინ დაიწყო და რომელსაც სახელად ერქვა სასამართლო რეფორმა, აბსოლუტურად არასწორად წარიმართა.
ვიღაც ცალკეული თავქარიანი ადამიანები გამოჩნდებოდნენ თქვათ.